მერე ესე ჩამოვა, მერე ესე გადმოვა და მერე ესე უერთდება ამას. ეხლა უკვე ეს არის არწივი. ესეთი ის დავხატოთ. ეხლა რა ახო რამდენად ჩემი დედას ბიძავა ნემსი იღებ რა. ეს ბუმბულები ესე დაუხატე, ესე, ეს ჩამოვასწოროთ. ესე, ამას. მერე შენ შეახამე ბუმბულები რა. გაიგე? ეს არის არ გავს არწივსა. ხო გავს? სიო. ეხლა უყურე, აქ არის ბალახი, პაპა. ბალახი, ეს არის ბალახი. ეს მწვანედ შეღებე. და აქ დავხატოთ ფუტკარი, ფუტკარი. ეხლა უყურე ფუტკარი როგორი არის? აი, ეს არის კუდი, ეს ტანი, ეს თავი, ესაც საცეცები. აი, ფრთები. ეს ფრთები ესე რაღაცნაირად. საცეცები. ესე, ეს არის ბალახი, ბალახი. აი. ნახე. მაინც აი ეს ფუტკარი ცოტა გამხდარი არის, გავასუქო. კვება აკლია. ნახე. მერე ამას ეს ცოტა რაღაცეები დაუხატე. ეს ეხლა მთა არის რა, მთა. ვარგა თუ არ ვარგა? კი, კაია. ვარგია. მერე შენ გაუჯობესე ესა. გამიგე? აი ამას ექნება ეს ცოტა სხვანაირად ისინი. ეს ცოტა ესე ყანყრატო ორ ვარგა და აბა ნახე რა მაგარი რაღაც.